აქ ცხოვრობ უკვე 41 წელი ახალციხეში და პირველ მუშაობ სკოლაში, დაიწყე მუშაობა სკოლაში 1980 წლიდან. Და სულ მარტო ამ სკოლაში მუშაობ. Გამეცადინებ ბავშვებს, მიყვარს ჩემი სკოლა, მიყვარს ჩემი საგანი. Ვასწავლე რუსულ ენას. Ჩემ ოჯახში არასოდეს არ თბილისში, არასოდეს არ ყოფილა ეგეთი სტერიოტიპი, რომ აუცილებლად უნდა ან ბიჭმა მიიღოს ან გოგომ. ჩემ მშობლებს სულ უნდოდათ, რომ მე ძმაც მყავს და უნდოდათ, რომ აუცილებლად უნდა ესწავლათ. იმიტომ რომ ხედავდნენ, რომ მარტო ნასწავლი ადამიანი რაღაცას შეიძლება რომ მიაღწიოს. Და ჩემ ოჯახშიც ეგრე არის, ვთქვათ მე ორი გოგო მყავს. Ორი ქალიშვილი მყავს და ორივესაც მივეცი უმაღლესი განათლება, მაგრამ ეხლა იზრდება ჩემ ოჯახში ბიჭი, შვილიშვილია ჩემი და ძალიან მინდა რომ იმანაც ისწავლოს, გოგოებმაც ისწავლონ. Მე ძალიან მომეწონა ჩემი დედამთილის მიდგომა, როგორი იყო. მოვიდა რძალი ოჯახში და ეგრევე მითხრა, რომ მე ძალიან მინდა, რომ როცა გაგ დამთავრებული უმაღლესი აუცილებლად უნდა იმუშაო. Და თვითონ მოვიდა სკოლაში, დაელაპარაკა დირექტორს და შემიყვანა სამსახურში, იმიტომ რომ თვითონ თვლიდა, რომ რატო უნდა იჯდეს ქალის სახლში. Არ მინდა, რომ ბავშვები აი ადრე გათხოვდნენ, თქვა, მიიღონ. Მე ძალიან მინდა, მიყვარს, როცა ბავშვი არის მოსწავლე, არ აქვს მნიშვნელობა გოგოა თუ ბიჭი, ქონდეს აუცილებლად უმაღლესი განათლება. Მიყვარს ჭკვიანი ადამიანები, მიყვარს მაგათთან საუბარი. Იმიტომ რომ როცა ხარ განათლებული, ძალიან ბევრი რამე იცი, საინტერესო ადამიანი ხდები, არა ხარ ჩაკეტილი შენ რაღაცა კედლებში, უფრო თავისუფალი ხარ და უფრო კარგად გრძნობს ადამიანი თავისთან.